რუსეთის სრულმასშტაბიანი აგრესია უკრაინაში თითქმის ორ წელს ითვლის. ამ დროის განმავლობაში რუსმა ჯარისკაცებმა 30,000 მშვიდობიანი მოქალაქე მოკლეს. უცნობია, რამდენიმე ბრძოლი დაიღუპა ფრონტის ხაზებზე. ომის თითოეულ მსხვერპლს კი საკუთარი ისტორია აქვს. თითოეულ დაღუპულს ჰყავს ოჯახი და მეგობრები. უშინ ჩემი მეგობარი ომში დაიღუპა. აქ იმისთვის მოვედი, რომ დროშა ვიყიდო. ჩვენ ომის დასრულება და თავისუფლება გვინდა. We want to stop this war. We want freedom. რამდენი წლის იყო თქვენი მეგობარი? 27. უკრაინის არმიამ ომის ადრეულ ეტაპზე მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწია და მოახერხა რუსეთი იმ ტერიტორიათა ნახევრიდან გაეძევებინა, რომელიც აგრესორმა პირველ დღეებში დაიკავა. ახლა სამხედრო ექსპერტები ამბობენ, რომ ომი ჩიხშია. პრეზიდენტი ზელენსკი გადამწყვეტ მომენტში ცვლის არმიის ხელმძღვანელობას. ჯარისკაცებს ბრძოლისთვის რესურსები სჭირდებათ. ამერიკის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი დახმარება კი კვლავ კითხვის ნიშნის ქვეშაა. თქვენ აბსოლუტურად მართალი ხართ. ავდიივკაში, ზაპოროჟიის რეგიონში პრაქტიკულად მთელ ფრონტის ხაზზე ძალიან რთული ვითარებაა. საჭიროა სწორად აღვიქვათ ფაქტები, მაგრამ გვჯეროდეს, რომ პოზიციებს გავაძლიერებთ. და კიდევ ერთხელ, დარწმუნებულები უნდა ვიყოთ, რომ უკრაინა გაიმარჯვებს. საოკუპაციო ძალების სასტიკი და დაუნდობელი მეთოდები პირველად გამოჩნდა ბუჩასა და ბოროდიანკაში, სადაც რუსი სამხედროები მშვიდობიან მოქალაქეებს შეუპრალებლად ხოცავდნენ. ყველაზე ცუდი ისაა, რომ საჰაერო თავდასხმები არ წყდება. უკრაინელები მუდმივ ვიზეწოლის ქვეშ არიან. რუსეთი მიზანმიმართულად უმიზნებს გათბობის სისტემებს და კრიტიკულად მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურას. მიუხედავად იმისა, რომ ბოროდიანკას ოკუპაციიდან ერთ თვეში უკრაინამ რუსეთის არმიის მოგერიება შეძლო, ამ სისასტიკით გამოწვეული ტრავმა არსად წასულა. უკრაინა ამბობს, რომ ახლა პრიორიტეტია ქალაქში მაცხოვრებლები დაბრუნდნენ და ინფრასტრუქტურა აღდგეს. ამბობენ, რომ მთავარია უკრაინელებმა ისე ცხოვრება შეძლონ, როგორც ადრე ცხოვრობდნენ.